ჩვენ გვაქვს ასეთი სალექციო კურსი, რა არის პოეზია და ამ კურსს ახლავს შეხვედრები მწერლებთან. გაქვთ პატივი და გაგიმართლათ ძალიან, რომ ამჯერად თბილისში იმყოფება. ქალბატონ ბედონა კიზირია. შემეცნები რაც იქნება მოკლედ ლაპარაკო. არის ერთ თემაზე, რომელიც დიდი ხანია მაინტერესებს, კერძოდ რა გავლენა მოახდინა ლიტერატურამ, უფრო სწორედ ბოდიში კინომ, ლიტერატურაზე. ეს გავლენა კი, რომ ნამდვილად არსებობს, ბევრი სხვადასხვა ნიშნებით შეგვიძლია ვიმსჯელოთ. აი მაგალითად დღევანდელ კრიტიკულ ლიტერატურაში ალბათ შეგიმჩნევიათ, ძალიან ხშირად ლაპარაკობენ, როგორი კინემატოგრაფიულია ეს მონაკვეთი. ეხლა უკვე დიდი ხანია დასკა და ვიქტორ ჰიუგოს უხმად დაგროვდება ხორც წითელი ხასხასა ვარდები, სისხლით გაპოხილ სემირამიდას ნოყიერ ბაღებში. სპილოს ეშვები ტყედ და ეშვება მაღალ თაღებიდან, ღია ალაყაფი დაემგვანება ზვიგენის ყბებს, ოკეანეთა ჩასანთქავად განხმულ გაღებულს. Thank you.